არის ცვალებადობა მკვეთრადაა დაკავშირებული პროდუქტების ფასების მატებასთან. ეს კი განსაკუთრებულ პრობლემას ამ ეტაპზე უმუშევრად დარჩენილი მოქალაქეებისათვის წარმოადგენს. ნეგატივი დაინტერესდა თუ რას ფიქრობენ ქუთაისში შექმნილ მდგომარეობაზე. ეს კურსი ცვალებადობა ყველაზე აისახება, ყველა მოქალაქეზე აისახება. ჩვენ არაგა, ჩვენი საკუთარი ის ვალუტა მყარი, რომ ჩვენი ვალუტის ჩვენმა ერმა, ჩვენმა ქვეყანამ იცხოვროს. არც ხონია, არც ეგრება. შემდეგი დანარჩენი რაც არის ეს ვალუტის ცვლილება ყველაზე მოქმედებს, ეს ბაზარზე მოქმედებს, მთელ ჩვენ ეკონომიკაზე მოქმედებს სუდად. თირკვევა მაფიის დამსახურება არის და არა ეკონომიკის. აფიოზები წემენ როგორც უნდათ. აპარსავ, ჩამოპარსავ. ხალხს უნდა ყოდეს პრინციპში და რო გააკეთებს, არ შევასა, ბიბორს ვის უნდა მიცეს, სხვა და ვის არა ის უნდა შედა და სხვის იმედი, არასოს არ უნდა ყოდეს, უნდა ყოდეს შენ თავის იმედი და შენ თავის პრინი უნდა ყოდეს თავში. მამა ჩემი არ დამყარებია, მე არაფერსა არ მოუსი არ ხოდა არაფერი. ჩემი ხელით მაქვს შეხრილი სახლის, ხალხის და ხუთი მაგარა ყოფს არ. აბა სახელმწიფო რა გვინდა? სახელმწიფო, რა ჩვენ არ უნდა ვართ? სახელმწიფო ჩვენ უნდა გამოვიყენოთ. ვისაც აქვს თავი იყი იყენოს პირველ. აბა ჩვენ არ უნდა ვართ, არა სახელმწიფო მოხელეებს. აი ვინ გახსენს, თუ რა გვას, რა ვინ რამეს გაძლევს, თუ რა. მაგრამ ეს მოსებული ზღვაში წვეთი ყოფნის ჩვენ? არაფერი აღარა, შეიძლება რა ვუყურე. კუდილარი გახვი გახდა ეგრე და ორნახევარი კარტოფილი და რა არის შენილა რეგონა და ეგენი კიდო იზახია რომ არაფერი არა მომატებულიო პურისბილი არა მომატებულიო იხ გახარია იზახეს 51 ლარზე ზევით არ უნდა წევით და 65 ლარი მივეძე 65 ლარი მივეძე 65 ლარი მივეძე 5 50 კილოა. გულებს დაბარახო? ყველა თულად დაბარახოს, მაგრამ ყველა თავის თავს მეზე გადაგა. გლეხის გულიზა და ხალხის გულიზა. არემნა რა, ვარ. ხორბლის მარაგი შეიძლება ამერიკამ ხორბლის დიდი მარაგი გადმოგზავნა საქართველოს მოკლედ. როგორ მოგზავნა მე? მე რა თუა მომატებული მაშინ. ვაჯერება რო ჩემეთან ეპურის გული ჩვენო 50-53 ლარზე იქნებაზე დადგილზეო. მისი ტრანსპორტი გვიჯდება, იგვიჯდება და მე დაგავაზურეთ. მაშინ ელაპარაკო, ნამოაჭრებს. უარყოფითად როგორ არ მოხმედებს, სულ მიზღემჩი ბანკის სესხი მქონდა და ამ წუთში არ შემაქვს იმაზე. გადავადება რომ გააკეთო. არა, ხო ამ წუთში არ ამაქვს. ლარის კურსი როცა აიწევს, რა თქმა უნდა, პროდუქტი ზვირდება. კიტრი 2 დღის წინ 2 ლარში ვყიდიდი, 2 დღის და დღეს 4 ლარი მიწერია. არ არის ბრა. ისეც უხებული ვარ, აღარ შემიძლია მეტი ნაკრეში. სტაბილურდა ცოტა და ბაზარს დაეწყო ეგამბავი. ბაზარს კი, კარგათა, გატყობა. კი, მანეთი 5 ვაეთის, ყველაფერი. ანუ გაიზარდა ფასები. გაზდილია ფასები, აბა რა, ყველაფრის ფასები გაზდილია. ხალხი ნერვიულობს, მე ხალხი დაუბრუნებ, თორემ მე მადავად ბაზარში არ შევდივარ. ხალხი ჯავრობს, რომ მე ხალხი ლარი ნახევარი ხარ და ახალ 5 ლარი ხარ. ისე ხარ ყველაფერი.